ჰილარი კლინტონი რუსეთსა და ნატოს მტრობის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ნატო არ წარმოადგენს რუსეთისთვის საფრთხეს, განაცხადა ჰილარი კლინტონმა ვაშინგტონში ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის მომავალზე საუბრისას და ნატოს მოსკოვთან უფრო მჭიდრო თანამშრომლობისკენ მოუწოდა. გარდა ამისა, ჰილარი კლინტონმა ევროპის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურის შექმნის შესახებ დიმიტრი მედვედევის შეთავაზება უარყო. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის აზრით, ახალი ხელშეკრულებების დადებისა და ახალი ინსტიტუტების შექმნის საჭიროება დღეს არ არის. თავის გამოსვლაში ჰილარი კლინტონმა მხარი დაუჭირა რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის ერთიანი სისტემის შექმნაში რუსეთის ჩართვას. ბირთვული იარაღის გავრცელების აღკვეთაში რუსეთი ნატოს მნიშვნელოვანი პარტნიორია. ის რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვაშიც უნდა გახდეს ჩვენი პარტნიორი. დაპატიჟებით რუსეთს შეუერთდეს ნატოს რაკეტსაწინააღმდეგო სისტემის შემუშავებაში, რომელიც ევროპისა და რუსეთის ყველა მოქალაქეს დაიცავს. ჰილარი კლინტონმა ასევე აღნიშნა, რომ მომავალში რუსეთი ნატოს წევრად წარმოუდგენია.